Я როგორც გითხარით, დღეს ჩვენი კორესპონდენტი მაია შავაძე სტუმრობდა ფოთის თეატრს და შეგვიძლია ერთად ვნახოთ, როგორ ჩაეარა სტამბოლიდან ქართველი რეჟისორის, სტამბოლიდან მოწვეული ქართველი რეჟისორის ზურაბ სიხარულიძის პრემიერა ფოთის თეატრში. ეს მერგი ვითომ ბარტყია, მაგრამ მე და შენ რომელში გავარ თუ იცი? ამბავი იმაზე, თუ როგორ ხედავენ საქართველოს ამ ქვეყნიდან წასული ადამიანები, იმაზე, თუ რა აწუხებთ, რა უხარიათ და რისი იმედი აქვთ. ხვალ ერთი მილიმეტრითაც რომ აღარ მოიმატებს. ე, ნერე გამიხსენებ მე. ეს გმირი პესიმისტია, მას არ შეერა რომ ნერგი ნაყოფს გამოიღებს, მაგრამ ყველა ამ ნერგზე ამყარებს იმედს. პიესასაც ასე ეწოდება, ნერგი, რომელიც თურქეთში მოღვაწე ქართველმა რეჟისორმა ზურაბ სიხარულიძემ დადგა. ის საქართველოში 16 წლის შემდეგ ჩამოვიდა. სადავარ. საავტორო სპექტაკლია, ჩემივე დაწერილი ნაწარმოებია. არავითარი პრეტენზია არ მაქვს დრამატურგობაზე, რა თქმა უნდა, უბრალოდ როგორღაცა შორს, როცა ვარ ხოლმე საქართველოდან და ვარ იქ ჩემთვის და ვერ ვახორციელებ იქ თავს ისე როგორც მე მინდა ეს. მე ჩემთავთან დარჩენილმა ერთხელაც ჩავწერე, რომელიც გადადის სატირაში. ნათქვამია ბევრი რამ, მაგრამ ძირითადი მომენტი ის არის, რომ აი ბნელეთშია ხალხი და ცდილობენ ამ ბნელეთიდან გამოვიდნენ. სწორედ ესაა ძირითადი არსი. ზურაბ სიხარულიძის ახალი სპექტაკლი ამ შენობაში, ფოთის კულტურის სახლში ჩატარდა. ეს დასის დროებითი თავშესაფარია. დროებითი ეს ფორმალურად, მაგრამ ახალი თეატრის მშენებლობა უკვე 8 წელია რაც მიმდინარეობს. თეატრი 1882 წელს საკათედრო ტაძარში დაარსდა. შემდეგ ტაძარი საპატრიარქოს გადაეცა და ქალაქის ცენტრში უსახლკარო თეატრალებისთვის ახალი შენობის აგება დაიწყო. კეთება ბრუნავის სცენა საკმაოდ კარგი განათებითა და გახმოვანებით, ანუ ყველა ტექნიკური საშუალებები იქნება უმაღლესი ხარისხის. როგორც ამბობენ, ფოთის თეატრის მშენებლობა 2013 წელს დასრულდება. ამისთვის კი ქალაქის მერიას კიდევ